საჩხერის ობოლა ციმაკურიძის სახელობის კულტურის ცენტრთან არსებული სახალხო თეატრი საჩხერელი მაყურებლის წინაშე აკაკი წერეთლის პოემის გამზრდელის მიხედვით დადგმული სპექტაკლის წარსდგა. სპექტაკლის დაწყებამდე რეჟისორი გიორგი მეტონიძე მსახიობებს ბოლო მითითებებს აძლევდა. ჩვენ ვეცადეთ რომ ეს პოემა გაგვეცოცხლებინა, უფრო მძაფრი ემოციები მოგვეტანა მაყურებლისთვის და აკაკის გენია კიდევ ერთხელ გვეგრძნო თითოეულ ჩვენთაგანს, თუ რაოდენ ძვირფასია ადამიანური ურთიერთობები, რაოდენ ძვირფასია ოჯახი, რაოდენ ძვირფასია დაიცვა ის ღირებულებები, რაც ოდითგანვე უნდა დაეცვა არა მარტო ქართველ ადამიანს, ზოგადად მსოფლიოში ყველას. იგივე სპექტაკლი რეჟისორმა 28 მაის ქუთაისში ლადო მესხიშვილის სახელობის სახელმწიფო თეატრში თეატრალურ ფესტივალზე წარადგინა. სპექტაკლმა დიდი მოწონება დაიმსახურა. საჩხერეში კი სპექტაკლის პრემიერას ყველა მოუთმენლად ელოდა. მრავალმხრივ ღონისძიებათა შორის, რომელიც ეძღვნება დიდი მგოსნის აკაკი წერეთლის დაბადებიდან 175 და გარდაცვალებიდან 100 წლის თავს, ერთ-ერთი უნიშნელოვანესი დღე სწორედ დღეს აქვს საჩხერეში. ერთ საათიან სიამოვნებას ღებულობს ჩვენი საზოგადოება, თუმცა ამ სპექტაკლის მზადებას წინ უძღოდა დაუღალავი ერთწლიანი შრომა. ამ სპექტაკლის წინასწარი მონახაზების შექმნისას ჩვენ უეკონომიურესი გათვლებით უდიდეს იდეას, უდიდეს მიზანს შევეჭიდეთ და ჩვენ ასაბენიეროთ გამოგვივიდა ეს. ხედავთ აი როგორი გახარებული არის, როგორი ბედნიერი არის საჩხერელი მაყურებელი. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ბატონ გიორგის მადლობა მოუხადო ყველა იმ მსახიობს, რომელმაც ამ სპექტაკლში მონაწილეობა მიიღო იმ წილი რესურსებით, რომლითაც ეს სპექტაკლი დაიდგა. მართლაც გასაოცარი იყო ასეთი წარმოდგენა. ასევე ცნობის სახით ვიტყვი, რომ ეს სპექტაკლი უკვე შედგა ქუთაისში, წარმოდგენილი იყო თეატრალურ ფესტივალზე, რომელმაც საყოველთაო მოსაზრებით ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა. სპექტაკლზე კულტურის სახლის შემოქმედებითი ჯგუფის 10 მსახიობი იყო დაკავებული, მათ შორის თავად რეჟისორი და მხატვარი გიორგი მეტონიძე, რომელმაც აღმასხანისა და ჰაჯი უსუფის გმირები განასახიერა. ეს ეპიზოდური როლია. თითქმის ცოტა სინიკური ხალბატონი ვარ, რომელიც არისტოკრატიულ წრეს მიეკუთვნები. და ძალიანაც ჩემს სიტყვაზე იგება მე ეს უბედურება, რაც შემდგომ ბათუსა და საფარგებს შორის ხდება და ეს ტრაგედია, რაც ამ ოჯახს თავს დაეტყდება. რა ვიცი, როგორ შევზელი, შევასრულე და თელს დასცა. დიდი მადლობა და ბატონ გიორგის, რომ როლზე დამამტკიცა და ნახოთ, ძალიან დიდ სიამოვნებას მიმანიჭებთ მაყურებლებს. სპექტაკლის რეჟისორი შეეცა და გადმოეცა ის მთავარი სათქმელი, რასაც აკაკის პოემა გამზრდელი ემსახურება. აქ ზნეობრივად ამაღლებულ ადამიანს უზნეობა უპირისპირდება. პატიოსნება და სიწმინდე გადაწონის უღირს ადამიანს და საკუთარ ნაკლს დაანახებს მას. სპექტაკლმა ანშლაგით ჩაიარა, მაყურებელი ემოციას ვერ მალავდა. შეიძლება ითქვას ისე, რომ იცრემლებამ და მისული ეს ვერაფერს ვერ ვიტყვი. შესანიშნავი იყო, შესანიშნავი. აღფრთოვანებული ვარ, აღფრთოვანებული. აი ნამდვილად არ ველოდი ასეთი კარგი თუ იქნებოდა. ისეთი კმაყოფილი მივდივარ, სულიერად აი ამაღლებული, არ ვიცი, აი სიტყვებით ვერ გამოთქვამ ისეთ კმაყოფილია. პრემიერა შედგა და ახლა სახალხო თეატრი ფესტივალ თეატრალური იმერეთის შედეგებს ელოდება. თეატრალური იბერეთის დასკვნითი ღონისძიება 6 ივნისს ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის თეატრში გაიმართა. მსახიობებისა და თეატრის გულშემატკივართა მოლოდინმა გაამართლა. საჩხერის სახალხო თეატრი მშობლიურ ქალაქში ფესტივალიდან ორი პრიზით დაბრუნდა. საუკეთესო რეჟისორის პრიზი გიორგი მეტონიძეს გადაეცა, ხოლო მამაკაცის როლის საუკეთესო ახალგაზრდა შემსრულებლის წოდება გოჩა ლოსმანაშვილმა მიიღო. რა თქმა უნდა, ემოციურია ყოველი ფესტივალის დახურვა, რამე თუ არა მგონია დღეს აქ მყოფი დარბაში მსახიობები, რეჟისორები თუ სხვადასხვა თეატრის წარმომადგენლები გულისფალცკალით არელოდენ რაღაც ნომინაციებს, წარმატებებს, გამარჯვებებს მწერალთა კავშირის თავმჯდომარემ და ჟიურის ერთ-ერთმა წევრებამ. გადმოგცა საუკეთესო რეჟისორისათვის დიპლომი. მოლოდინმა გაამართლა, სპექტაკლს აღიარება მოჰყვა.